Čo je to kľaj všivart? Také sa ome byť? Amr Džubat. Tradíciu li sam šabat sa chamos lajevi guak. Veda Michaels. Michaelu kaká kacant. Ralo Džeri sa gavad meur. Michaeli ari žansarge cchorovi specialisti, nutriciologi. Romu ta nerte tac chovol sam šabat sa chamos. Gavdi var chumot kventu sa intereso sa kitxeps. Čo gavi aret energiis tema, droiz ganazilebis tema, gavi aret kidev Bosneuli. Bosneuli gavi, gavi aret. Ke imdedi gavi aret, pero ho. Pirkit mešinieru არ დაუმატოზებდი. Ბევრი თემა გავიც, მაგრამ ძალიან ბევრი თემა კიდე სასაუბრო, რომელსაც კითხვები არ წდება, იმიტომ რომ ბევრი ფაქტორია ხოლმე, არ არის ხოლმე ესეთი ცალსახად ერთი პასუხი კონკრეტულ კითხვაზე, არის სხვადასხვა ვარიანტები, გაჩენ რა კუთხით შედეხედავ, როგორ შეხედავ, პერიოდულად ჩვენ რაც ვიცით 5 წლის წინ რაღაცები იცვლება, დღეს უკვე სხვანაირად არის, გვინდა მოვლენებსაც მივყვეთ ხოლმე და არ ჩამორჩეთ ყველაფერი დროულად მოგაწოდოთ, განვიხილოთ, ვიმსჯელოთ. Და შემდეგ რაც თავარიასაც ყოველთვის ვამბობ ხოლმე, რომ ეს რჩევები შევეცადოთ, რომ უბრალოდ კი არ მოვისმინოთ, დავიმახსოვროთ და დავიწყოთ რაღაცების გამოყენება. შემო ყველაფერი არა, მაგრამ საკუთარ თავს უთხრა, რომ აი დღეიდან აი ამ პატარა რაღაცას გავაკეთებ და ხვალე უკეთესად ვიქნები. დღევანდელი თემა არის ძილის თემა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, აუცილებელია. ერთ-ერთი პირველი წყაროა ჩვენი ენერგიის, როგორ გვეძინა, იმაზეა დამოკიდებული, მეორე დღეს რამდენად შრომის უნარიანები ვართ, როგორ ფიქრობთ, როგორ მოძრაობთ, რა ენერგია გვაქვს და საერთო წინა დღის გეგმები, რომელსაც გეგმავდით ხოლმე, თუ კარგად არ გამოვიძინეთ, შეიძლება საერთო წყალში შეგვიდყაროს. ეს ეხება ჯანმრთელობასაც და რაც ჩვენ ტკივნეულია ხოლმე, ეს ეხება რა თქმა უნდა წონასაც. მე მინდა პირველად დავიწყო ზოგადი კითხვით. რა მნიშვნელობა აქვს ნიშა ჩვენი ჯანმრთელობისათვის ძილს? გისმენთ. მოგესალმები ნინა კიდევ ერთხელ, მოესალმები ჩვენ მაყურებლებს. ანუ მე ვიტყოდი რომ მნიშვნელობა არა, უბრალოდ უფრო სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ვიდრე უბრალოდ მნიშვნელოვანი. პირველ რიგში იმას ვიტყვი, რომ ძილი ეს არის ჩვენთვის სასიცოცხლო ფაზა. მაგალითად 10000 და 100000 წლის უკან ადამიანი ძილის ფაზას იყო მიჩეული შემდეგნაირად. როდესაც გათენდებოდა, იღვიძებდა, როდესაც დახამდებოდა, იძინებდა. ამიტომ ხო, ან მამლამდეც გამოქვაბულიდან გამოდიოდა. ხო, ანუ საქმე მაშინ მდგომარეობს, რომ 10000 და 100000 წლის და იმის უკან კიდე ჩვენი ჰორმონალური სისტემა ზუსტად ბუნების ბიორითმს მიყვება. ანუ ბუნებას აქვს თავისი ბიოლოგიური რითმი და ამ რითმში ზის ჩვენი სხეული, აი როგორც ლიანდაგში მატარებელი. ბოლო სადღაც 200-300 წელია, რაც ადამიანმა დაიწყო უკვე ამ რითმების არევა და ბოლო 100 წელია, რაც ეს რითმები საკმაოდ კარგად აირია. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი თვლის იმას, როგორც თვითონ უნდა ისე აკეთოს და არაპირიქით მაგალითად როგორც ბუნების წესები და ბუნების კანონზომიერება მოითხოვს. რა მნიშვნელობა აქვს ძილს ზოგადად ორგანიზმისთვის, ხო? ძილი ეს არის ფაზა, როდესაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პროცესები მიმდინარეობს ჩვენ ორგანიზმში. მაგალითად, როდესაც უკვე მოდის საღამოს 9 საათი და საღამოს 9 საათიდან 10 საათამდე გამოიყოფა ჩვენ ორგანიზმში ეგეთი ჰორმონი მელატონინი, რომელსაც ეპიფიზია კონტროლებს, ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჯირკვალი, რომელსაც გიჩისებ ჯირკვალს ეძახიან. მელატონინი აგებს ღრმაძილის ფაზაზე პასუხისგებლობას. ანუ მელატონინ შევყავართ ჩვენ ნენელა ღრმაძილში. როდესაც ადამიანი მაგალითად 10 საათზე, ანუ 9-დან როცა იწყება უკვე ნენელა გამოყოფა, ძალიან ბევრისგან ხსმენიათ ხოლმე, რომ მაგალითად აი თუ გადავაგორე ან თუ რაღაც ჩამაკიმარა და მერე გავზელი, მერე უკვე შემუშავობ და მუშაობ. ანუ ეს ხსნენია ბევრისგან. რეალურად, ანუ ეს ჰორმონი გამოიყოფა იმისთვის, რომ ჩვენ შეგვიყვანოს ღრმა ძილის ფაზაში, ხო? იმიტომ რომ პირველი ფაზა არის ალფა ფაზა, მაგალითად, როდესაც ჩვენი ტვინის ფაზა, მაგალითად, მოქმედებს იმისთვის, რომ ჩვენ ნენელა გადაგვიყვანოს გარკვეულ სიხშირეზე, რომ მოეშვას ჩვენი გონება და გაემზადოს ღრმა ძილისთვის. ამ შემთხვევაში უკვე ადამიანები პირიქით აკეთებენ, ხო? ანუ ვინც იძინებს მაგალითად გვიან, ვინც იძინებს მაგალითად 12-ზე, 1-ზე, 2-ზე, 3-ზე, ძალიან ბევრ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან ფაზას ტოვებს და ზუსტად ამ ფაზებზე მინდა ვისაუბრო. პირველ რიგში, როგორც აღნიშნე, პირველი ფაზა ეს იწყება მელატონინის გამოყოფა. ეს იწყება სადღაც
10 საათიდან 11 საათამდე 12 საათამდე ყველა ადამიანთან ინდივიდუალურად არის, იმიტომ რომ ამაზე ძალიან ბევრი ფაქტორი მოქმედებს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ გაითვალისწინოთ რომ ეს მელატონინის გამოყოფის მთავარი ფაზაა, რომელსაც ხელი არ უნდა შეუშალოთ, უნდა მივცეთ იმის საშუალება, რომ ჩვენმა ორგანიზმმა დაიწყოს ნელ-ნელა მოშვება. იმისთვის რომ მელატონინის მიყვეთ, აუცილებელია რომ ჩვენ მაქსიმალურად მოშვებულები ვიყოთ. აუცილებლად მნიშვნელოვანია რომ მაგალითად დაძინებამდე 2-3 საათით ადრე გქონდეს მსუბუქად მირთმეული, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ მივირთმევთ საკვებს გვიან, ეს საკვები, მაგალითად ეს ნოყიერი იქნება, ნახშირწყლები იქნება, ცხიმიანი იქნება, მსუყი იქნება და ასე შემდეგ, ძალიან უშლის ამ მელატონინის გამოყოფას და ირღვევა ძილის მთავარი ფაზა. ანუ რისი თქმა მინდა, რომ როდესაც ჩვენ მაგალითად მივირთმევთ 11 საათამდე, ხო, აი მივირთმევთ 9 საათზე, მივირთმევთ 8 საათზე, ხო, ამის მერე ჩვენ უბრალოდ აღარ უნდა მივირთვათ საკვები, იმისთვის რომ გქონდეს ღრმა ძილი. რას გვაძლევს ღრმა ძილი ამ შემთხვევაში? ღრმა ძილი გვაძლევს ყველაზე მნიშვნელოვან სასიცოცხლო პროცესებს. მაგალითად, როდესაც იწყება უკვე მელატონინი, როგორც აღნიშნე, მელატონინს გადავყავართ უკვე ალფა ფაზიდან უფრო ღრმა ფაზაში, იმიტომ რომ ჩვენი გონება განიცდის ერთგვარ ფაზების ცვლას. თუ მაგალითად ადამიანი ალფა ფაზაში დარჩა, მას გაუჭირდება მაგალითად სიგმა ფაზაში გადასვლა. იმიტომ რომ სიგმა ფაზა არის შუალედური ფაზა, როდესაც გადავყავართ დელტა ფაზაში. დელტა ფაზა არის უკვე ღრმა ძილი. ამიტომ ადამიანი თუ არ გადავიდა ღრმა ძილში, ჩვენი სასიცოცხლო მნიშვნელოვანი პროცესები არ იქნება სრულყოფილად შესრულებული. იმიტომ რომ მაგალითად ღრმა ძილი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენი ტვინი გაითიშოს და მოხდეს ის ჯანსაღი პროცესები, რომლის მოქმედებაც იწყება მაგალითად 11 საათზე, რომლის მოქმედებაც იწყება 12 საათზე. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჰორმონი, რაც გამოიყოფა. ეს არის სომატოტროპინის ჰორმონი, ზდის ჰორმონი, რომელიც ძალიან ბევრ პროცესზე აგებს პასუხს. მაგალითად ამ პერიოდში იწყება ჩვენი უჯრედების რეგენერაცია. ამ პერიოდში იწყება მაგალითად ჩვენი ქსოვილის ზრდა, ამ პერიოდში იწყება თმების და ფრჩხილების ზრდა, ამ პერიოდში იწყება მაგალითად ჭრილობების შეხორცება, ამ პერიოდში იწყება მაგალითად ძალიან ბევრი მავნე ნივთიერებების ტოქსინების გამოდევნა, ამ პერიოდში რეგულირდება სხვადასხვა ჰორმონალური სისტემა, ამ პერიოდში რეგულირდება ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი ნერვული სისტემა, რომელიც დღის განმავლობაში გარკვეულ სტრესის ფონზე განიცდის ძალიან ბევრ არასასიამოვნო პროცესებს, ხო? ამ პერიოდში ძალიან ბევრი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პროცესი გვარდება. ადამიანები, როდესაც ამ ფაზას არღვევენ, ძალიან ბევრი ფაზა, ანუ ძალიან ბევრი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პროცესი ვერ ასრულებს თავის დანიშნულებას. იმიტომ ძალიან ბევრს გონია, რომ მაგალითად დაიძინებს 2 საათზე და გაიღვიძებს მაგალითად დილის 10 საათზე. ძალიან ბევრს გონია, რომ მაგალითად თავარი არის დაძინება, ხო? ანუ და რამდენს დაიძინებ, ზოგს გონია, რომ მაგალითად რამდესაც მეც დაიძინებს, იმდენად კარგია. კარგი და ცუდი ამ შემთხვევაში განსხვავება ისაა, თავარია როდის იძინებს ადამიანი, ხო ხვდებით? თავარი ეს არის, როდის იძინებს და არა რამდენს იძინებს. ჩვენ უნდა დავიძინოთ 11 საათზე და უნდა გავიღვიძოთ რეალურად 7 საათზე. და რატომ? ანუ როდესაც ჩვენ უკვე ვიღვიძებთ 7 საათზე, აქაც უკვე მუშაობს დედამიწის ბიორითმის სხვადასხვა ფაზები. ჩვენ ორგანიზმში გამოიყოფა 6 საათიდან 7 საათამდე კორტიზოლი იმისთვის, რომ მოქცეს შეფხიზლება, იმისთვის, რომ დაიწყოს შემდეგი მნიშვნელოვანი ბიორითმის ფაზები. მაგალითად, 8-დან 9 საათამდე ეძახიან, ანუ ძველ მედიცინაში, ხალხურ მედიცინაში, ნებისმიერ ფაზებს ჰქონდა თავისი დანიშნულება. და პატარა მინდა რომ ეს ჩაშლა გავაკეთო. მაგალითად, 8 საათიდან 9 საათამდე მოიხსენიებდნენ სიყვარულის საათად, იმიტომ რომ 8-დან 9 საათამდე გამოიყოფა ყველაზე როგორ გითხრათ, სასიყვარულო ჰორმონები, ჩვენი სექსუალური ენერგია მაგ დროს უფრო მაღალია, გამოიყოფა ენდორფინები, გამოიყოფა დოფამინი, გამოიყოფა სეროტონინი, რომელიც ჩვენ ბუნება განწყობას ამაღლებს და ანუ ეს პერიოდი მიიჩნევა ზოგადად სიყვარულის საათად. მაგალითად ძველ ხალხურ მედიცინაში, როდესაც იყო ოპერაციების პერიოდი, იყენებდნენ მაგალითად 9-დან 10 საათის ფაზას, იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზმი ამ დროს ყველაზე ნაკლებ ტკივილს განიცდის. ანუ დილას გულის ხო დილას მოყვების შემდეგ. ხო, დილას ვიძახი, ხო.
ანუ ყველაზე მნიშვნელოვან ფაზას მიიჩნევდნენ, იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზმი ნაკლებად განიცდის ამ პერიოდში ტკივილს. მაგალითად 10-დან 12 საათამდე არის ყველაზე ისეთი ფაზა, როდესაც ადამიანს შემოქმედებითი უნარიანობა ემატება, იმიტომ რომ ჩვენი ტვინი ამ დროს ყველაზე პროდუქტიულია და ამ პერიოდში ადამიანს შეუძლია აი რაღაცა შემოქმედებაზე, რაღაცა კრეატიულობაზე, რაღაცა საქმეზე, რაღაცა ხობზე იმუშაოს, იმიტომ რომ ეს პერიოდი საუკეთესო საშუალება ამისთვის. მაგალითად, მეორე უკვე 12 საათიდან პირველ საათამდე, 2 საათამდე ეს არის ფიზიკური დატვირთვის საათი, იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზმი, ჩვენი მყესები, ჩვენი კუნთოვანი სისტემა მაქსიმალურად მზად არის იმისთვის, რომ ფიზიკური აქტიურობა უკეთესად აიტანოს, გადალახოს, ამიტომ ძალიან ბევრმა ჭკვიანმა ათლეტმა ეს ძალიან კარგად იცის და ყოველთვის ცდილობს, თუ აქვს საშუალება, რა თქმა უნდა, ფიზიკური აქტიურობა გამოიყენოს 12 საათიდან მაგალითად 2 საათამდე. ანუ შემდეგ უკვე არის 15 საათიდან 16 საათამდე არის ყველაზე კარგი ოსტატების საათი, ანუ ოსტატების საათს ეძახიან, იმიტომ რომ ყველაზე კარგად მუშაობს ჩვენი როგორ გითხრათ, ძლოვანი სისტემა, თითების სისტემა, მაგალითად ადამიანები, რომლებიც დაკავებულები არიან სხვადასხვა ოსტატური მიმართულებებით. ეს არის ძალიან კარგი ამისთვის. არის კიდე ზრდის საათს ეძახიან, რომელიც არის 15 საათიდან 16 საათამდე, აქაც იგივეა თითქმის. ამ პერიოდში ჩვენი ორგანიზმი ყველაზე კარგად ასრულებს რეგენერაციის და აღდგენის დროს. ანუ იზრდება თმა, ფრჩხილები და ასე შემდეგ. ამიტომ ამ პერიოდში სხვადასხვა ქვეყნებში ძალიან ბევრგან ძალიან კარგად იყენებენ ამ დროს, თუნდაც დასასვენებლად, თუნდაც ის რომ რაღაცა შესვენება მოაწყოს ადამიანებმა იმისთვის, რომ ეს ფაზა გამოიყენოს. 17-დან მაგალითად 19 საათამდე ეს არის გრძნობის ორგანოების საათს ეძახიან, იმიტომ რომ ადამიანს უმძაფრდება ყნოსვა, გემო და სმენა. ამ დროს არის ხოლმე ზუსტად ის, როდესაც ადამიანს ყველაზე მეტად ესმუსნავება და ყველაზე მეტად უნდება საკვები. ხო, იმიტომ რომ თან თუ დაუკვირდებით დღის განმავლობაში, როდესაც უკვე დაღლილები არიან ადამიანები, ყველას უნდა რაღაც აღამოთი გემრიელობა მიირთვას, მაგრამ სინამდვილეში, ანუ ეს არის ის ბიორითმი, როდესაც ადამიანს განზაფრებული აქვს ეს ყველაზე მეტად. ამიტომ ამ პერიოდში კი უნდა მიირთვას ადამიანმა, მაგრამ უკვე კონტროლი მართებს ადამიანს. ასევე არსებობს სილამაზის საათი, რომელიც არის 18 საათიდან 20 საათამდე. ეს ყველაზე საუკეთესო დროა იმისთვის, რომ ადამიანმა თავის თავს დაუთმოს კოსმეტიკური პროცედურისთვის ან სილამაზისთვის და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ამ პერიოდში ჩვენი კანი ყველაზე, როგორ გითხრათ, ყველაზე არასენსიტიური, არამედ ყველაზე კარგ მდგომარეობაშია და ყველაზე მეტად შეგიძლია მაგალითად ამ პერიოდში გამოიყენო ჩვენი მაგალითად კანი. და რაც თავარია, ურთიერთობის საათს ეძახიან 20 საათიდან 22 საათამდე, იმიტომ რომ ყველაზე მწვავედ განიცდის ადამიანი გრძნობებს და ემოციებს. იმიტომ არის ხოლმე ძირითადად რომანტიკული საათები ამ პერიოდში, იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზმის ფაზა ზუსტად აძლევს ამის საშუალებას ადამიანს, რომ ეს გრძნობები და ემოციები უფრო გამწვავებულია. და რა თქმა უნდა, იმუნიტეტის საათი ისე ვიწყება 21 საათიდან 22-23 საათამდე, ზუსტად იგივე დროს უბრუნდებით იმუნიტეტის დროს, ანუ იმ დროს, რაზეც მე ვსაუბრობდი, როცა გამოიყოფა მელატონინი. ამიტომ ეს ციკლი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ დღეღამის რეჟიმში ყველაზე მნიშვნელოვანი ზუსტად არის ეს ფაზები. მე ამას იმიტომ ვიძახი და იმიტომ ჩავშალე, რომ ადამიანებმა კარგად გაიგონ, კარგად გააცნობიერონ, რა ფაზას როდის აგდებენ. კი, მესმის, რომ გარემო ყველა სხვადასხვა გვაქვს, ყველა სხვადასხვანაირად ვართ დაკავებული, ყველა სხვადასხვანაირად დატვირთვა გვაქვს, ხო, ყველა სხვადასხვა დროს რაღაცა გარკვეული სტრესი გვაქვს, მაგრამ ეს აუცილებელია ვიცოდეთ, იმიტომ რომ რაღაცით მაინც ხელი რო შეუწყოთ, რაღაცით რო იმეგობროთ ბუნებასთან, ხო? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მაგალითად იძინებს 3 საათზე და იღვიძებს დილის უკვე 2 საათზე, ან შუა დღისას ფაქტიურად, და აი ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ფაზები, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი რითმები უკვე ჩავარდნილია. ამიტომ მე ურჩევ ყველა ადამიანს, რომ გამოიყენოს, ანუ გამოიყენოს მარტო 1 და 2 ფაზა კი არა, კი, ანუ
გამოიყენოს ის ფაზები, ის მნიშვნელოვანი რითმები, რომელიც გარკვეულ დროში ყველაზე ეფექტურია, როგორც ახსენე. ხო, აი სათაშორის საინტერესო რითი იყო, იცი, ეს ფაზები, როდესაც დაალაგე შენ ყოველ საათში, თან კონკრეტულად თქვა 10 საათიდან 9, 8, როგორც არის მიყევი. ხშირად თქვენ ხომ ესეთი სტანდარტია მიღებული, დღეღამაში უნდა გეძინოს 8 საათი და ბევრი ესე თulis ხოლმე და ხანდახან მეც მოსულია ხოლმე ვაღიარებ. Ну აი, როდესაც დავიწყე თქო პირველ და 2 საათზე, გადავთვლი ხოლმე 8 საათს და ვთვლი რომ ну რაც საჭირო იყო შევასრულე. ამარტივებ ხოლმე მეც გამემარტივებია ნამდვილად და მე მგონი ძალიან ბევრი აკეთებს ასე, ანუ შენი საუბრიდან გამომდინარე და რეალურად იცი, ხო, იცი როგორ არის? 8 საათი, აი, 8 საათს ხო საათი იქნება. აქვს საქმეც ამაში არის, რომ თავარი არ არის 8 საათი, თავარია როდის დავიძინებ. კი, აი ის 8 საათი უფრო მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ 11-ზე ვიძინებ. მაგალითად, აი ბავშვებში, ხო, მაგალითად 6 თვიდან 12 თვემდე მნიშვნელოვანია, რომ ბავშვს ეძინოს 14 საათი. იმიტომ რომ მისი ბიორითმი და იმ ზრდის ასაკში მოითხოვს 14 საათიან ძილს. მაგალითად 1-დან 3 წლამდე უკვე ნენელა მცირდება, ხო? სკოლის ასაკში სანამ გადავა ბავშვი, მაგალითად 11 საათი უნდა ეძინოს. 6 წლიდან 12 წლამდე უკვე სადღაც ეგრე 10 საათი. უფრო მოზრდილი როცა არის ბავშვი უკვე, როდესაც არის უკვე 10 წლის, 12 წლის, უკვე 14 წლის 9 საათი, მაგრამ როდესაც უკვე ანთავრებს ზრდის და ანუ გარდატეხის ასაკს გადალახავს, უკვე სადღაც არის 7-8 საათი მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ რაც უფრო ადამიანი ასაკში შედის, ანუ 7 საათის ზემოთ იდეაში აღარ უნდა ეძინოს. იმიტომ რომ ის მნიშვნელოვანი ფაზები, რაც მე ჩამოთვალე დღის განმავლობაში, აი ეს ფაზები უნდა გაიაროს და ეს ფაზები იმიტომ ჩამოთვალე, რომ ყველა ადამიანმა თავისებურად მოირგოს, ხო, თავის საქმიდან და გარემოდან გამომდინარე. ანუ აი არის ხალხი, რომელიც იძახის, რომ 8 საათი არა, მაგრამ მე 5-6 საათი მძინავს და ძალიან კარგად ვხსნობ თავს. ამ შემთხვევაში რა ხდება? ამ შემთხვევაში ხო არ ხდება ენერგიის აღდგენა, იმიტომ რომ ის საციცოცხლოდ მნიშვნელოვანი პროცესები, რაც მიმდინარეობს, უბრალოდ დღეს ჩვენ დრო გვაქვს რაღაც გარკვეული შეზღუდული და მე არ შემიძლია მაგალითად გვიან ჩავშალო ეს რა, იმიტომ რომ მე მესმის იგივეს ვიმეორებ, რომ ყველას გვაქვს განსხვავებული გარემო, განსხვავებული რეჟიმი და განსხვავებული ცხოვრების სტილი, მაგრამ აქ საქმე იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ ბუნებასთან გვაქვს შეხება და ჩვენ სანამ ჩვენი სხეული გვაქვს, ჩვენი სხეული იცავს ბუნების კანონზომიერებას და წესებს. ანუ ის, რომ ჩვენ ჩვენით რაღაცას ვაგვარებთ, მესმის, რომ ჩვენ ჩვენით რაღაცას ვაკეთებთ, მაგრამ ადამიანი რამდენადაც გაითვალისწინებს ბუნების კანონებს და წესებს, მით უფრო ჯანმრთელი იქნება, ხო? ამას მტკიცება აღარ ჭირდება, ეს ბიორჯერ არის დამტკიცებული და ბიორჯერ არის უკვე მეცნიერულად დადებული. აი იმაზე რა სიტყვი არის, ვინც აცხადებს, რომ მე ბუვარ, ყოველთვის მუდამ ასე გვიე, მე ვერასოდეს ვერ დავიძინებ ადრე და მე ვარ ტოროლა. Ну, რომელიც ადრე იღვიძებს და ადრე იძინებს. არსებობს ეს თუ უბრალოდ მითია და მონაგონია და ცხოვრების რეჟიმის მიერ არის შემუშავებული. ცხოვრების რეჟიმის მიერ არის შემუშავებული, იმიტომ რომ მე მყავს მეგობრები, მაგალითად დღის ეძინა, დღამე მუშაობენ, იმიტომ რომ ეგეთი რეჟიმი, ეგეთ ცხოვრების სტილი კი არა, ანუ სამსახური მოითხოვს ელემენტარულად. რა არიან ძალიან ბევრი ექიმი, რომელიც მაგალითად დღამე მუშაობს. არის ზოგი მაგალითად მძღოლი, რომელიც დღამე მუშაობს, ხო? მაგრამ ვინც მძღოლია, მე ურჩევდი რომ 12-ის მერე უკვე ძალიან საშიშია, იმიტომ რომ ჩვენი გონება არაპროდუქტიულია ღამის 12-ის მერე და მაგალითად პირველი 2-3 საათი სიბრმავის საათად ითვლება, იმიტომ რომ ჩვენ ხედველობის გარკვეული პროცენტულობა ვარდება. იმიტომ რომ ამ პერიოდში ადამიანს უნდა ეძინოს როგორც ახსენე. და ანუ ვინც მძღოლია, თქოთ გაითვალისწინეთ, რომ პირველიდან 2 საათამდე ყველაზე საშიში ფაზაა, იმიტომ რომ ადამიანს აკლდება ხედველობა და ჩვენი გონება ბევრად არაპროდუქტიულია და ძალიან ესე რომ ვთქვათ, სარისკოა, თუნდაც მანქანის დარება ღამე. მნიშვნელოვანი გაფრთხილება. ეშა რას გეტყვი, მტკივნეული თემაა ეს, როგორი გავლენა აქვს ძილს ჩვენს მადაზე? რა ხდება, როდესაც ჩვენ ნაკლები გძინავს? აი ზუსტად მანდარი საუბარი. პირდაპირი დამოკიდებულება. პირდაპირი დამოკიდებულება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როგორც მე ვახსენე, როგორც მე ვახსენე, 11 საათიდან 3 საათამდე სომატოტროპინის დისჰორმონის გამოყოფა
ეს არის ჩვენი მთავარი უმთავრესი, ესე რომ ვთქვათ, ყველაზე სასიცოცხლო მნიშვნელოვანი ჰორმონი, რომელიც ძალიან ბევრ პროცესს არეგულირებს და მართავს. როგორც ნერვული სისტემა აღნიშნე, ისევე მადის ჰორმონს არეგულირებს, ეს არის ჩვენი ლეპტინი. არსებობს ორი ჰორმონი, ლეპტინი და გრელინი. გრელინი აი როდესაც გრელინი ზემოთ აიწევს, ჩვენი მადა იწყე, ანუ ჩვენი მადის რეგულაცია ირღვევა. როდესაც უკვე ლეპტინი აიწევს, უკვე რეგულირდება. ამიტომ ადამიანები, რომლებიცაც არეული აქვთ ღამის ფაზა, მეორე დღეს არეული აქვთ მადა. ამას ზუსტად ის ლეპტინი არეგულირებს, იმიტომ რომ ჩვენ თუ არ გვაქვს ის ღამის ძილის ფაზა, რაც მე აღნიშნე, ჩვენი მადა ყოველთვის არეული იქნება. თან მაგალითად თუ მადა არეული იქნება, მეორე დღეს ადამიანი ძალიან ბევრ არასაჭირო ნივთიერებას მიიღებს, ის რაც ორგანიზმს ხო, იმიტომ რომ კი, იმიტომ რომ ჩვენი ორგანიზმი როდესაც გამოუძინებელია, მას აკლია ენერგია, ხო, ამაზე წინაზე ვისაუბრეთ ამ თემაზე. როდესაც ჩვენ ორგანიზმს აკლია ენერგია, ადამიანი ყოველთვის მიმართავს სტრაფ საშუალებას, ხო, ანუ სტრაფ ნახშირწყლებს, რაც არის ძირითადად საკონდიტრო, არაჯანსაღი, ტკბილეული და ასე შემდეგ. ანუ იმ დღეს, როდესაც ჩაიტვირთავს ძალიან ბევრ შაქარს ორგანიზმში, ჩვენი ინსულინი ისევ არის აწეული, მაგალითად, და ისევ გვიჭირს დაძინება და ეს ციკლი გრძელდება. ისევ გვიჭირს დაძინება, ისევ არეულია მადის ჰორმონი და მეორე დღეს იგივე გრძელდება. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ყველა ფაზას თავისი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ დავიძინოთ 11 საათზე, რომ ყველაფერი დავალაგოთ. ანუ დავალაგოთ ის შინაგანი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პროცესები, რაც მე ვისაუბრე. სხვადასხვა შორს ეხლა ხსენდაფრის სადღაც 2-3 წლის წინ იყო ესეთი რაღაც სააგენტო დაბეჭდა და ძალიან ისე გავრცელდა რომ ესე იგი რაღაც ფიტნეს კლუბი თუ სტუდია იყო შექმნილი რომელშიც ხალხი იკლებდა ძილი და ესე იყო საწოლები იყო განლაგებული და ხალხს ეძინა და ნუ რეკლამა იყო ამ კლუბის ისე რომ აი თქვა მოხვალთ უბრალოდ დაეძინებთ და წონაში ამით დაიკლებთ მართლა ეგრე ხდება რეალურად კი არც ისეთი სასაცილოა კი ესე ჟღერ ძალიან ხა მიდიხარ იძინება რეალურად ესია ხომ წონის კლებაზე მაინც პირდაპირი გავლენა აქვს წონის კლებას პირდაპირი გავლენა აქვს ჯანსაღ ძილს და რატო მეტი გძინავს ნაკლებ ჭამს არსებობს კი ხო ანუ მინდა რომ სწორად გაიგოთ ეს არ ეხება იმ ადამიანებს რომელიც დღის განმავლობაში кошмарული რაოდენობით კალორიას და არაჯანსაღს აკვებს იღებენ და მარტო ძილის იმედად დარჩნენ ეს არის ზუსტად ჯანსაღს აკვებზეც დამოკიდებული იმიტომ რომ დღის განმავლობაში ჩვენ გაგვაჩნია გარკვეული კალორაჟი და ეს კალორაჟი უნდა მიიღო ჯანსაღი საკვებით, ეს ჩვენ წინა სემინარებზე ვისაუბრეთ, მაგრამ როდესაც ჩვენ უკვე ვიძინებთ 11 საათზე და არ გვაქვს მირთმეული, მაგალითად 2-3 საათით ადრე გვაქვს მირთმეული და არ გვაქვს მირთმეული ძილთან ახლოს, ჩვენი ორგანიზმი, როგორც აღნიშნეთ, სომატოტროპინი არეგულირებს არამარტო ნერვულს და მადის ჰორმონს, ასევე არეგულირებს ლიპოლიზის პროცესებს. ლიპოლიზი არის ცხიმისთვის პროცესი, რომელიც მიმდინარეობს ამ ღრმა ძილის ფაზაში, ხო? ანუ ჩვენი ცხიმი ზუსტად ერთ-ერთში იწყებს წვას და სხვადასხვა ნივთიერებად გარდაქმნას. მაგრამ ეს ის არ არის ის რაოდენობა ადამიანმა, მაგალითად, ერთ დღეში რაღაც გარკვეული რაოდენობა დაიკლოს, ან დილით რაღაცა მიირთვას და ძილმა გაუთანაბროს. ეს არ ხდება. ამას სჭირდება რეჟიმი. და ამას სჭირდება დაცვა აუცილებლად. კი, აუცილებლად ყველაფერი უნდა გაითვალისწინოს, ანუ არ არის ხოლმე ისე რომ აი როგორც წესი უმეტესი ყველაზე ხშირი შეცდომა რომ თქვა ასწორებ მარტო ყובას და ამ დროს სხვა ფაქტორებს იქ ძილი წყალი რაღაცას არ აქვს ყურადღებას ასწორებ თქვა ძილ წყალს ყובას არ აქვს ანუ ჩვენი ეს ლექციები და ეს ასეთ საუბრობთ ხოლმე ხო შეეცადეთ ხოლმე რომ უმნიშვნელოვანეს ნაწილი ყველაფერი გამოიყენოთ ხოლმე იმიტომ რომ შედეგი ჩვენი ჯანსაღი ცხოვრების არის ზუსტად ის რომ იქ ყובაში რაღაცა გარკვეულ დაწოს ისე მაინც დაალაგებ რომ ჯანსაღათი ყובა იქ ძილს დაალაგებ წყლის პრობლემას მოგვარებს რამდენი საჭირო დაალებით ფიზიკურ აქტიურობას და სიჯანსაღე ესე იქნება ყველა პატარ-პატარა დეტალი ავსებს უნდა გამოიყენოთ ისეა რომ მარტო დავიზინე ან მარტო დიეტა ან მარტო წყალი რა თქმა უნდა ყველაფერი ავსებს საჭიროა და რაც თავარია საკუთარი ჯანმრთელობა დაძაბვას და ცოდნასაც კი მოითხოვს. დღეს ჯანმრთელობა აღარ მოდის ისე რომ უბრალოდ აი რაღაცა ისეთი ზედაპირული საერთოდ ყურმოკრულით გავაკეთოთ. ცოდა ის ის საჭიროებს აუცილებლად გარკვეულ ცოდნას, გარკვეული დროის დახარჯვას ამაზე. ეხლა მე მინდა აქ რაც არის კითხვები, არის ხოლმე სხვადასხვა კითხვები და ზოგიერთი საკითხი. კი, მოდი პატარა
პატარა დამატებას გავაკეთებ რჩევის სახით, ძილთან დაკავშირებით და შემდეგ წავიკითხოთ კითხვები, კარგი? პირველი რჩევა რაც მინდა მივცე, ეს იქნება რომ კი, გასაგებია რომ უნდა დავიძინოთ 11-ზე, მაგრამ ყველაზე კარგი პირობა არის, როდესაც ადამიანი იძინებს ჩაბნელებულ ოთახში. თუ კი სადმე რამე ციმციმებს, თუ კი რამე სადმე ანთია, როდესაც ჩვენ თვალებს ხუჭავთ გარედან, ქათთოებზე, ანუ გარედან თვალის ამ მიდამოზე, არის ესეთი პატარ-პატარა სენსორები, რომლებიც ერთ-ერთი თავდაცვის მექანიზმის ნაწილია. იმიტომ რომ როდესაც რაღაცა ციმციმებს, ეს სენსორი იმპულსურად გადასცემს ტვინს და ტვინი ვერ გადადის იმ ღრმა ძილის ფაზაში. ხვდებით? ანუ ჩვენ გვერღვევა ძილის ფაზა და ის მნიშვნელოვანი პროცესები არ ხდება, რომელზეც მე ვისაუბრე. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ მაქსიმალურად იყოს ჩაბნელებული ოთახი, რომ ჩვენ გამოვიმუშაოთ ღრმა ძილი. ანუ ჩვენ საძინებელში კარგად უნდა ბნელოდეს. მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს არის, რომ ძილამდე სანამ დაწვებით, უნდა მოელიდოთ მაქსიმალურ სტრესს და მაქსიმალურ დაძაბულობას. ეს არის ტელევიზორი, ეს არის ტელეფონი, ეს არის პლანშეტი, ეს არის ფიქრები რაღაც მომავალზე ან წარსულზე ან ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს ძალიან ხშირად არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენ მაგალითად ღრმა ძილი უზრუნველყოთ, ხო? ანუ იმიტომ რომ ელემენტარულად რო აიღოს ტელეფონი, ჩასკროლოს, იქ რაღაცა გამოჩდება, იქ რაღაცას წაიკითხავს, ესეც არის ერთ-ერთი პატარ-პატარა სტრესები ჩვენი გონებისთვის, რომელიც ღრმა ძილის ფაზას გვიკარგავს. და რა თქმა უნდა ისე საკვები, იმიტომ რომ საკვებ ძალიან დიდი გავლენა აქვს ძილზე, ძალიან დიდი გავლენა აქვს მადის რეგულაციაზე, ძალიან დიდი გავლენა აქვს იმ მნიშვნელოვან პროცესებზე, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია და იმ ფაზაში მიმდინარეობს, რაზეც მე ვისაუბრე. ამიტომ საკვებს მიიღეთ 2-3 საათი ადრე, სანამ დაიძინებთ. აი ხა ეს კითხვა რაც უნდა წამეკითხა, ფაქტობრივად შენ ხა პასუხი გაიცი, ელენე კითხულობს, რომ დაძინებამდე 1 საათი ადრე ჩამხაჭოს და ანუ ეს ხელს უშლის ამ ფაზების ნორმალურ მიმდინარეობას. კი, ხელს უშლის. კი, მე ვიტყოდი რომ კი, 2-3 საათით ადრე უნდა მიირთოთ. ხო. აი კითხვა არის ესეთი, ახლა ბერს აქვს ხომ რა ჩაძინება უჭირთ ხოლმე. რა შეიძლება ადამიანმა გააკეთოს იმისათვის, რომ ჩაძინება, ხო, თუ რჩევა მოსაწყენი ციგნი ადრესი იყო, ხო, მოსაწყენი ციგნი უნდა წაგეკითხა და ჩაიძინებდა. შეიძლება იყოს ეგეთი მეთოდი, რომელსაც მეც ვიყენებდი მაგ ციგნზე, იმიტომ რომ ციგნი არის ის საშუალება, რომლითაც ძალიან იტვირთება გონება და მაქსიმალურად ითიშებ მერე. მაგრამ უფრო კარგი მეთოდი არსებობს, ეს არის ერთ-ერთი სუნთქვითი ვარჯიშები, იმისთვის რომ დაიწყოს ჩვენმა ორგანიზმმა და ჩვენმა ტვინმა ერთგვარი ვენტილაცია, განიავება და მოხდეს უფრო ღრმა ძილში გადასვლა. ეს არის სუნთქვის ტექნიკები. მე მაგალითად თუ მიჭირს ფაზაში, ღრმა ძილის ფაზაში შესვლა, ვიყენებ სუნთქვის ტექნიკას, რომელიც არის 3-1-5. რაში მდგომარეობს 3-1-5? მაგალითად ჩვენ 3 წამის განმავლობაში მაქსიმალურად ჩავისუნთქავთ დიდი რაოდენობით ჯანგბადს, რამდენი შეგვიძლია, 1 წამი ვაჩერებთ და 5 წამის განმავლობაში გამოუშვებთ. აი, დააკვირდით, ანუ ამ მეთოდით მაქსიმალურად 1-2 წუთი დაჭირდეს ადამიანს, ისე შევა ღრმა ძილის ფაზაში, რომ ვერც მიხვდება, ანუ ფაქტიურად გადავა აქედან. კი, ბატონო, შენერი პრაქტიკული რჩევა იყო ესეც. აქ ტკბილეულზე იყო ნახსენე, მაგრამ მე მგონი ეს არ ეხება ჩვენს დღევანდელ ლაივს. ფიქრობ, დღეს ყველა აუცილებელი და მთავარი კითხვა ჩვენ გავიარეთ. მთავარია ისევ შეგახსენოთ, რომ ეს ყველაფერი პრაქტიკაში გამოიყენოთ, ყურადღება მიაქციოთ თქვენს ძილს. მნიშვნელოვანია ძილი, პატარა ზიუმეს გავაკეთებ. აქვს მნიშვნელობა, რომ საათზე დავიძინებ და როდეს გავუღვიძოთ, ანუ ისე არა, რომ ეს 8 საათი, რომელიც რეკომენდებულია ხოლმე, თქვა 2 საათზე დაიწყოს ღამის, აუცილებლად მიაქციოთ ხოლმე ყურადღება, ხო, ყველაფერი გამორთეთ, ეს ქუთუთოები გადაცემს ხოლმე ტვინს და ის არ გაძლევთ შვიდი ძილის საშუალებას. შემდეგ მე გირჩევთ, რომ ეს ჩვენი ლაივი კიდევ ერთხელ გადაახვიოთ, იმიტომ რომ იქ მიშამ ძალიან საინტერესო საათები ჩამოთვალა, ყოველ საათს აქვს თავისი დანიშნულება. როცა უფრო უკეთეს საათს აკეთებთ გარკვეულ საქმეს, გარკვეული საქმისთვის ორგანიზმი უფრო მომზადებულია, გონება უფრო მომზადებულია და ყველაფერი უფრო ნაყოფიერი იქნება, ვიდრე უბრალოდ ესე ზოგადად მივადგეთ და ვაკეთოთ რაღაცა საქმეს. კი, აი, პატარა
ბოდიშინი ან შეგაწყვეტინებ ანუ ანუ მეხსერების აკადემიაში როცა ვკითხულობთ ხოლმე სუპერ პროდუქტიულობის კურსი გვაქვს მან და ანუ სტუდენტებს ვასწავლით ზუსტად ამ პროდუქტიულად გამოყენებას ამ ფაზების და ზუსტად მაგაზი არის რომ ანუ ძალიან ბევრი სტუდენტი ძალიან ბევრი ადამიანი მაგალითად ღამე კითხულობს ძალიან ბევრს და ჩვენ ურჩევთ ხოლმე რომ მაგალითად დაიძინოს 11-ზე გაიღვიძო 7-ზე და იმ დროს წაიკითხოს ანუ ამ დროს რაც ჩამოვთვალე მე ის ფაზები ჩვენი გონება ჩვენი ტვინი ბევრად პროდუქტიულია, ბევრად ენერგიულია და 80%-ით უფრო მეც დაიმახსოვრებს, ვიდრე მაგალითად ღამე 11-ზე, ისა ღამე 12-ზე, პირველზე, 2-ზე, 3-ზე და ასე შემდეგ. ამიტომ გამოიყენეთ ეს მეგობრებო, ანუ ეს უკეთესია, უფრო მოგცემთ არა მარტო დამახსოვრებას, არამედ უფრო უფრო უკეთეს ანალიზს და გაცნობიერებას მოახდენს ჩვენი გონება დილის ფაზებში, ვიდრე მაგალითად ღამე. კი, ეგ ძალიან უყვართ ხოლმე სტუდენტებს აბიტურიენტებს ღამე მეცადინეობა და სხვათა შორის ერთჩემ მოსწავლეს ვასწავლე ეს ზუსტად იგივე მეთოდი ადრე ვაძინებ და ადრე იხუცებენ უბრალოდ ამას ერთი უარყოფითი აქვს რომ ადრე რომ იხუცებ ხოლმე 6-7 საათზე ხანდახან როცა მეც მძინავს მაშინ წერე ხოლმე მესიჯებს ცოტა უკუის აქვს ჩემთვის ვიდრე ხანდახან მე ხა 6-7-ზე ვიხუცებდი ხოლმე და ვიხუცებ ხოლმე მაგრამ ყოველთვის გამომწდები რომ არა ხანდახან ცოტა უფრო გვიანაც ვიხუცებ და აი მაგრამ ეს მესიჯები მე ძალიან მიხარი იმიტომ რომ გაითვალისწინეს ჩემი რჩევები და ხვდები რომ ისინი ცხოვრება ძალიან ადრე იწყებენ და მიხარია დღევანდელი ეთერი ამით დასრულდა. ჩვენ შემდეგ სამშაბათს შევხვდებით, აუცილებლად რომელიმე აქტუალურ თემას განვიხილავთ, ესეც ხელ თემას გავყვებით. ისე ბევრია ესეთი თემები. ვიყურეთ, დარჩით ჩვენთან და ერთად ვიყოთ ჯანსაღები. გისურვებთ ჯანსაღებს.